Εμπορότευης εις ο χέλσιου, και εν τους άρωδες αραβεν πίκροψ, τα έχλα τίτκος και ο γιοχέτσιου, η κατς και ο γιοχέτς μόγελη τίτκος, τα ντσιμή πουλής έτσα έχλα ζουρψεν μάτσπουλα, εις ευτσό του εβιάζει του λατσάσια ο πλού βλέπατ, τα τσιμ σπίρι σπίρ πέρμι χτήρις χειβί τα τσουεβα, ασε τάνταταν, τα νελνέλα μόι ο πλού βλέπατ. Τα ჩემს ფეხებთან იმ შხრევიან ბროლის წვეთები და ვიცქირები დაბნეული არ ჩანს სიკეთე ეხლა ხომ თავი არ ვის არ აქვს კარგის კეთების ამ ცხოვრებაში მეკარები გამომიკეთეს ეხლა ნისლია და თვალები ნებდება ცრემლებს ეხლა ქარია ეს ქარები ოცნებას მართმევს თავის ჭკუას იათამაშებს ალუბლებს ტყემლებს თითქოს ჩაბარდნენ და სიცოცხლე თანდათან დათმოს ეხლა ჩემს გულში სიმარტონმა ეღო ბინა და თითქოს მკვლელი ისე უცხერნენ სხვების თვალებს თითქოს სატანაცალას მაძლებს თუცა მეძინა და ჩემს საქციელსის შორიდან კვლავ უთვალ თვალებს ისევ მივდივარ ქარიშხლები ძალას მართმევენ მესმის გინება ჩემს გარშემო ისევ სისხლია და ვხედავ ჩემს წინ გალურჯებულ კვამს მიათრევენ და მერე იმ კვამს ახოცავენ ხელებს სისხლიან ხედავ ტყედები გადაიქცე ეხლა ყოლდნებად ჩანს ხეულიდან სული როგორ თავისუფლდება არა აღარ მსურს ერთი წამის აქ დაყოვნება რადგან მართალკაც არ აძლევენ სიტყვის უფლებას ხედავ საბწავებს მიტოვებულს და ეკალ ბარდებს ხედავ სიბნელე ომს უცხადებს ეხლა სინათლეს მხიარულება ემონება დღეს ისევ დარდებს ხედავ მორწმუნი ანტიქრისტედ როგორ მონათლეს ხედავ მოძმენი კრებად იქცნენ ერთუც ხოცავენ ძალაანყოფის შებრძოლებო რომ დავაპირო საკუთარ სიზე ვიშორებენ დამტერს ლოცავენ და დედამიწაც ბრუნავს ისევ საპირისპიროდ ეპოროტების ისევ ხელში ვარ ჩემთვის აროდეს არავინ ფიქრობს და ეხლა თითქოს ჯოჯოხეთში ვარ იქაც ჯოჯოხეთს მოველი თითქოს